ნამდვილი თუ მოგონილი კომუნიკაციების კომისია მედია წიგნიერების კონკურსის გამარჯვებული მოსწავლეები გამოავლინა. კონკურსში, რომელიც მოზარდებში მედია წიგნიერების კრიტიკული აზროვნების, ანალიზისა და ფაქტების გადამოწმების უნარების განვითარებას ისახავს, მიზნად მონაწილეობა მეცხრე, მეათე და მეთერთმეტე კლასის მოსწავლეებმა მიიღეს. ჟიურიმ 145 საკონკურსო ნაშრომიდან 3 საუკეთესო შეარჩია და გამარჯვებულები გამოავლინა, რომელსაც კომუნიკაციების კომისიისგან ულტრა თანამედროვე პრიზები გადაეცათ. კონკურსის წესების თანახმად მოსწავლეებს უნდა აღმოიჩინათ ქართულ მედია სივრცეში გავრცელებული ყალბი ინფორმაცია, რომელიც ეხებოდა საქართველოში მომხდარ ამბავს და აქამდე არ ყოფილა დადასტურებული როგორც ყალბი ინფორმაცია. ეს გახლდათ მეხუთე კონკურსი, რომელიც ჩაატარა კომუნიკაციების კომისიამ და ძალიან ამაყები ვართ იმის გამო, რომ განსაკუთრებულად ხარისხიანი ნამუშევრები შემოვიდა ამ სეზონზე. ძალიან განვითარდა მთლიანად მოცემულობა კონკურსის და ძალიან წინ წავიდნენ ჩვენი ახალგაზრდები ყალბი ინფორმაციის კვლევის ნაწილში. ინფორმაცია, რომელსაც გადავაწყდი, ძალიან ბევრ ადამიანს შეეროდა ამის შემგარშემო. Та თან ამ კონკურსში შეგიძლია გამომიმშავო ისეთი, ასე ვთქვათ, თვისებები, რომლებიც გეხმარება მე ცხოვრებაშიც, მაგალითად ინფორმაციის გადამუშავება, გადამოწმება, კარგად გააზრება.